პირველი ნაბიჯი, რა თქმა უნდა, ახალი მომხმარებლებისთვის, ყველა იმ ადამიანისთვის, რომელიც 15 ნოემბრის ჩათვლით დარეგისტრირდება საიტზე, ფაბერლიკის საიტზე და გააფორმებს 64 ლარის და 59 თეთრის შეკვეთას და აუცილებლად უნდა გადაიხადოს ეს შეკვეთა 15 ნოემბრის ჩათვლით. Ამ შემთხვევაში, ამ პირობის შესრულების შემთხვევაში, მას ეკუთვნის საჩუქარი უკვე მომდევნო პერიოდში, ანუ 16 ნოემბრიდან გაფორმებულ მინიმალურ 45 ლარიან შეკვეთაში ჩაუჯდება საჩუქარი ჩდილების პალეტა, რომელსაც ხედავთ ეკრანზე, ეს გახლავთ მომდევნო კატალოგის სიახლე და რომლის ფასი გახლავთ 56 ლარი, ანუ ფასი, წითელი ფასი კატალოგში იქნება 56 ლარი და 99 თეთრი, ანუ 64 ლარის და 59 თეთრი შეკვეთის გაფორმების შემთხვევაში, რომელიც აუცილებლად უნდა გადაიხადოთ, შეკვეთა თუ არ იქნება გადახდილი, აქციის პირობა შესრულებულად არ ითვლება. უნდა გადაიხადოთ აუცილებლად 15 ნოემბრის ჩათვლით პერიოდში, ანუ სანამ მოქმედებს მიმდინარე მე-16 კატალოგი. მხოლოდ ამ შემთხვევაში მიიღებთ უკვე მომდევნო კატალოგში, ანუ 16 ნოემბრიდან საჩუქარს. გარდა ამისა, აქციაში მონაწილეობის მიღება შეუძლია ნებისმიერ ახალ კონსულტანტს, რომელიც წინა პერიოდებშია დარეგისტრირებული და აქამდე შეკვეთა არ აქვს გაფორმებული და გადახდილი. ყველა ეს ადამიანი ითვლება ახალბედად და შეუძლია ჩაერთოს ამ აქციაში. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ნებისმიერი ახალი კონსულტანტი, რომელიც მაგალითად დაგირეგისტრირდათ მე-14 კატალოგში, მაგრამ არ გაუფორმებია შეკვეთა, ნუ იმ მომენტში არ ქონდა სურვილი, აქამდე შეკვეთა არ აქვს გაფორმებული და გადახდილი, რა თქმა უნდა, ვერც ექნება. ყველა ეს ადამიანი შეიძლება რომ ჩაერთოს მიმდინარე კატალოგის პირველი ნაბიჯის აქციაში და მიიღოს ეს საჩუქარი, თუ კი აქციის პირობას შეასრულებს. ყველა ახალბედა, რომელიც ასრულებს პირველი ნაბიჯის პირობას, ავტომატურად ერთვება სასტარტო პროგრამაში. სასტარტო პროგრამა ეს გახლავთ 9 ნაბიჯიანი პროგრამა, სადაც მეორე ნაბიჯიდან მე-9 ნაბიჯის ჩათვლით პირობები და საჩუქრები არის ერთნაირი, ანუ ყოველთვის არ იცვლება, ასე ვთქვათ და ხედავთ ეკრანზე, ერთადერთი იცვლება ყოველ კატალოგში პირველი ნაბიჯის პირობა. როდესაც ადამიანი ასრულებს პირველ ნაბიჯს, რომელ პერიოდშიც და პირველი ნაბიჯის პირობის შესრულება ყოველთვის ითვლება გადახდის პერიოდის მიხედვით, მომდევნო პერიოდიდან უნდა განაგრძოს მონაწილეობა სასტარტო პროგრამაში, თუ კი სურს, რომ მისი შეთავაზებით სრულად ისარგებლოს. ანუ მაგალითისთვის რომ ავიღოთ, ყველა ის ახალბედა, რომელიც